Diana, მგონი მეტი დრო უნდა დავხარჯოთ გაწეულებზე, თითქოს რაღაც გვაკლია. ხო, Diana, გეთანხმები. მისმინე Diana, დედაჩემის დაბადების დღე არის 5 დღეში და Smile-მა აიმანი დაგეგმა ზუსტად მაგ დღესთან ყველაზე ძვირიან რესტორანში და არ ვიცი რა გავაკეთო Smile-თანაც მინდა პაემაზე წასვლა, მაგრამ დედაჩემის დაბადების დღეს ვერ გამოვტოვებ. Diana, რომელ რესტორანში? ახალი ზღვის ვარსკვლავი. Smile-ს როდიდან აქვს მაგდენი ფული? Diana, საიდან უნდა ვიცოდე? შენ ადგილას რომ ვიყო დედაშენის დაბადების დღეს ავირჩევდი. მართალი ხარ Diana, გეთანხმები, Smile-ს ვეტყვი რომ არ შემიძლია. ხო, Diana, თორე მეც დამწყდებოდა გული, შენ გემრიელობებს შეჭამ სანამ მე ესე უნდა ვიჯდე. გოგოებო, ვერც კი წარმოიდგენთ რა გავიგეთ. მოკლედ Diana, პრობლემები გვაქვს და ყველაფერი შენი ბრალია. კარგით გოგოებო, დამშვიდით, თუ ხმის მიცემაზე ლაპარაკობთ, უკვე ყველაფერი გავაკეთეთ. ხო, და აქ ყვირილი არ გინდათ. კი, ყველაფერი კარგად არის, მხოლოდ ფეხბურთელებმა გაიგეს ყველაფერი. გოგოებო, საიდან იცით? ჩვენი გეგმა იდეალური იყო, პრობლემები არ უნდა გქონოდა. ხო, მართლაც და საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია? ჯანდაბა გოგოებო, ახლა რა უნდა გავაკეთოთ? ნამდვილად გავაგდებენ ჩირილდერების ჯგუფიდან. ხო, გოგოებო, არ მინდა ჩირილდერობას რომ ჩამოვშორდე, მაგრამ დიდი გეგმები მაქვს მომავლისთვის. ამიტომ მოიფიქრეთ ახლა რა გავაკეთოთ, იმიტომ რომ თქვენი იდეა იყო და ნამდვილად არ მინდა თქვენ გამო მე დავიტანჯო. აუ, გაჩერდი რა, სხვათა შორის ყველა ერთად დავსხედით და მოვიფიქრეთ და ახლა რისი გეშინიათ, ჰა? გოგოებო, გაოცებული ვარ რომ ასე ნერვიულობთ. უბრალოდ მე მგონი დიმას თქვენი შეშინება უნდოდა. მაგრამ პირდაპირ გითხრა რომ იცოდა რომ ჩრილდერებმა ხმები გააყალბეს. ხო, Diana, ნამდვილი ხმები უპოვია თურმე სკოლის უკან. ვაიმე გოგოებო, გაჩერდით, როგორ დამღალა ამ დიმამ. მისმინე Diana, დიმა შენი ძმა იქნებ დაელაპარაკოთ რამე აუხსნა. Diana, არ იცი როგორ ვეზიზღები, შენ უფრო აუხსნი რამეს. და რა გავაკეთო რომ ლაპარაკი არ დაიწყოს? Diana, რამე უნდა ქნა. Diana, რამე უნდა მოიფიქრო ამის შესახებ, თორემ თუ ეს ყველაფერი მწვრთნელამდე მივა, დაგტოვებს. ხო, თან ხო იცით როგორი პრინციპული ადამიანიც არის ჩვენი მწვრთნელი. ახლავე ვიპოვი ამ დიმას და კბილებს ჩავუნგრებ, ოღონდ მართლა. Diana, მოიცადე, არა, პირიქით, წყნარად უნდა დაელაპარაკო, თორემ მართლა დაიწყებს ლაპარაკს. აბა გოგოებო, რას თავაზობთ, რა ვქნათ? Diana, ვიცი, რომ იცი. გოგოებო, რატო ამბობთ მაგას? არც კი მინდა ვიფიქრო მაგაზე. Diana, ან ეს, ან ჩირილდერობას უნდა დავემშვიდობოთ. არა, მშობლებს როგორ ვეტყვი? გოგოებო, დაუჯერებლები ხართ, ყველა ერთად დავსხედით და მოვიფიქრეთ და მხოლოდ მე უნდა გადაგარჩინოთ? არა. იცი რა, Diana, დიმას რომ ერთ-ერთი ჩვენგანი ვუყვარდეთ, უფრო ადვილი იქნებოდა, ჩვენ წავიდოდით, ხო? მართალია, მხოლოდ შენ შეგიძლია რამის გაკეთება. კარგით გოგოებო, ვიფიქრებ. Dima, კაგუნი შეწყვიდე რა. კოსტა, საერთოდ წარმოგიდგენია ახლა როგორ ხასიათზე ვარ, როგორი ძალაუფლება მაგ. Dima, სად არის ეს ხმები? ნაგავში რა იპოვო? კოსტა, დაცულ ადგილას. შენ არ იდარდო, ყველაფერი კარგად იქნება. ისე ხო ხედავ, ზოგჯერ ნაგავში გეგვაც კარგი ყოფილა. კარგი დამხმებით რის გაკეთებას აპირებ, დირექტორს და მასწავლებელს უნდა უთხრა? არა კოსტა, არ მოფაზებ საკმარისად, მე Diana-ს დავაშანტაჟებ. და იმას მივიღებ, რაც მინდა. Dima, არ ვიცოდი ასეთი ჭკვიანი თუ იყავ. კოსტა, ჩემ შესახებ ისევ ბევრი რამ არიცი. არტემ, შეგიძლია თავი არ გააქნიო? დამიზნება მჭირდება. ჯული, ამ თამაშს არასწორად თამაშობ. ჯერ არ თამაშობ, უბრალოდ ვემზადები. კარგი, ჯული, გაიწიე, ახლა ჩემი ჯერია. მე უნდა ვივარჯიშო. არტემ, მოდი. არა, ამის გაკეთება არ მინდა, არც კათამიარ ვარ და არც ხვის კოჭი. ჰეი, მთელი დღე ასე უნდა იდგე? არ დაგავიწყდა სიცოდე ვინ არის უფროსი ჩვენს ურთიერთობაში, გაიგე? ოე, ხელი, ჯიჯი, თავი აკონტროლე. ვა, ჩირილდერები. ყველას გილოცავთ იმას, რომ ჩვენმა ჩირილდერებმა პირველი პრიზი მოიგეს. ხო, მიუხედავად იმისა, რომ არ მოგწონხართ, მაინც გვიხარია, რომ მოიგეთ და ვამაყობთ, რომ პირველ ადგილზე გახვიდით. მიუხედავად იმისა, რომ ვირთხები ხართ ჩირილდერებო, კარგია, რომ თქვენ მოიგეთ. ახლა, როდესაც ვიტყვი, რომ ამ სკოლაში ვსწავლობ, ყველა პატივს მცემს. მარიუსა, ძალიან იღბლიანი ხარ, რომ ჩვენაირი ვირთხები ამ სკოლაში სწავლობენ. ხო, იამაყეთ, თორემ ვერავინ შეგამჩნევთ და გაიწიეთ, უნდა გავიაროთ. ხო. არ მჯერა, ისინი თავისი თავით ამაყობენ. Smile, ეს რანაირი ჩავხუტი იყიდე, საერთოდ არაა კომფორტული. შენი აზრით ეს უკეთესია? არ გინდა ვცადოთ, რომლის ჩავხუტი უკეთესია? Smile, რაღაც სერიოზულზე უნდა დაგელაპარაკოთ. Smile, დახმარება შეგიძლია? Diana, რა მოხდა? ვინმე შეურაცხყოფა მოგაყენათ? თქვით უბრალოდ. Dima მიცის ხმების შესახებ. ხო, და დაგვაშანტაჟა. თუ ჩაგვიშვებს სკოლიდან გაგვყრიან ყველას. ხო, ბიჭებო, შეგიძლიათ წახვიდეთ და მოაგვაროთ? მართალია გაიგო, მაგრამ ჩუმად იყოს.
კარგით გოგოებო, რა ხმები, მეტი დეტალი გითხარით. გოგოებო, ხმებით რამე გააკეთეთ? Smile, მოდი ვთქვათ, რომ სამართლიანად არ მოგვიგია. ხო, მაგრამ ყველა ბედნიერია, დირექტორიც, მწვრთნელიც, ბავშვებსაც კი უხარიათ. ხო, თან ჩვენ საუკეთესოები ვართ. გოგოებო და მე რა უნდა გავაკეთო? უთხრა რომ არაფერი არ თქვას? Smile, აბა აჯობებს რომ ყველას უთხრას? ხო, მაგრამ ბრაუს იზმი არ მომისმეს ეს რომ უთხრა პირიქით უფრო მეც ეთქვის. Smile, უნდა დავრწმუნდეთ რომ არავის არ ეთქვის. კარგით, ხო, თქვენ არ ინერვიულოთ. საერთოდ ისე მივხედავთ რომ ლაპარაკიც ვეღარ შეძლოს. კარგით, ბიჭებო, იცოდეთ, იმედებს თქვენზე ვამყარებთ. ყველაფერი გაკეთეთ, რაც საჭიროა. კარგით, ოღონდ იცოდეთ არც ემოთ. ჩემი ძმა ბოლოს და ბოლოს და მე დედაჩემს რას ვეტყვი, რომ Smile-მაც ემათ, ხო? მე ვცემდი დიდი სიამოვნებით. ნასტია, რა გჭირს? შენ გოგო ხარ, ბიჭებსაც ადე მოაგვარონ საქმე. გოგოებო, არ ინერვიულოთ, ეს ხმები საერთოდ დაავიწყდება. ხო, მთელი ცხოვრების მანძილზე. ჩვენი გმირები ხართ, მადლობა. ხო, მადლობა ბიჭებო. გოგოებო, ჯერ სიხარულისთვის ადრეა, ბიჭებს არაფერი გაუკეთებიათ. ხო, და ამ ჩახუტებისთვის და კოცნისთვისაც ადრეა. ჩვენ ჯერა ჩვენი შეყვარებულების. რაზე იცინით? აბა შეგშურდათ? ჯიჯი, ძალიან მძიმე ხარ, ჩემთვის რთულნია. ესე დამიჭირე, ჯერ მთელ სკოლას არ ვნახივარ. ღმერთო ჩემო. კარგი პატრი, გამიშვი, ჩირლიდერებმა დამინახეს უკვე. კოსტა, დღეს ჩემთვის ყველაზე მაგარი დღეა, მოდი ბურთი ვისროლოთ. დიმა, ჩირლიდერების ჩაშვების გამო არ იყო ბედნიერი, გოგო ხარ თუ ბიჭი? არა კოსტა, მე უბრალოდ ბავშვი ვარ, დიანა უკან გამომეკიდება და ამით გავერთობ. დიმა, უკვე შენი რეალური სახე კარგად აჩვენე. დიმა, 2 წამი აქ მოდი, რაღაცა ლაპარაკობ და შენც კოსტა, უნდა ვილაპარაკოთ. ოპა, დამცველების გამოჩდენ. Smile, შენ დიანას არაფერი არ დაეხმარება. მოიცა დიმა, დაწნარდი. მეგობრებო, რაზე ლაპარაკობთ, რა მოხდა? დაიმახსოვრე, შენი სიტყვები მტკიცებულება არ არის და არავინ არ დაგიჯერებს. არა, მე მართლა მაქვს მტკიცებულება. ჩვენ კარგად ვიცით, რომ სიტყვების გარდა არაფერი გაქვს. კარგით, მეგობრებო, დიმა უბრალოდ ტრაბახობდა, არავისთვის აპირებდა თქმას, შეგიძლიათ წავხვიდეთ. არა, კოსტა, შენ მცდარი ხარ, საერთოდ ყველას ვეთქვი. დიმა, რჩევას მოგცემ, რომ პირი დაკეტილი დატოვო. ხო, თორემ ამას ძალიან ინანებ. დიმა, დაწნარდი, ეს საერთოდ არაა სასაცილო. კოსტა, არც ვიცინი ვარ და შენ კალათბურთელო, შეგიძლია 180 გრადუსით მიტრიალდე და დიანას უთხრა, რომ შეუძლია თვითონ მოვიდეს. კარგი ბავშვო, შენით უკვე ძალიან დავიღალე. შუმად, დიანას გარეშე არაფერი არ მოგვარდება. მართლა მეგობრებო, წადით დიანასთან და უთხარით, რომ დიმასთან თვითონ მოაგვარო. აქ რისთვის დგახართ, უკვე ყველაფერი გითხარით. ჯანდაბა გოგოებო, გაიგეთ დიმამ რა თქვა? ვაიმე, ხო, ზედმეტები მოსდის. სულ ასეთია, დიანა, Smile შენ გარეშე ვერ მოაგვარებს, უნდა შეხვიდე. ხო, მაგრამ მართლა არ მინდა. დიანა, უნდა შეხვიდე, შენს გარეშე ვერაფერს გააწყობენ. ხო, კარგი. რა მოხდა? დიანა, დიმას ვერაფერი გავაგები. ხო, აჯობებს შენ თვითონ დაელაპარაკო. მაგრამ გოგოებო, არ მინდა. დიანა, შედი, შენს გარეშე ვერაფერი მოხდება, თან ყველაფერს გაიგებს. დიანა, მიდი დაელაპარაკე. ხო, უბრალოდ დაელაპარაკე და მოგვარდება. მიდი დიანა, კარგი, წარმატება მისურვეთ. დიმა, 1 წუთი შეიძლება დაგელაპარაკო? კოსტა, შეგიძლია გახვიდე. დიმა, შენი საუკეთესო მეგობარი ვარ. კოსტა, გითხარი გადი და მარტო დაგვტოვე. შენ როგორც გინდა. აბა დიმა, ვილაპარაკოთ? კარგი, ვილაპარაკოთ, მე გისმენ. დიმა, ვიცი რომ ხმების გაყალბებაზე ყველაფერი იცი და შეგიძლია რომ არავის არ მოუყვე? დიანა, მეც ძალიან ბევრი გთხოვე. ახლა რატომ უნდა მოგისმინო? დიმა, ვიცი რომ გეზიზღები, მაგრამ თუ ყველას ეტყვი, მარტო მე კი არა, სხვა ჩირლიდერებიც დაზარალდებიან. ჩირლიდერები არ მადარდებს, თავი ცუდად რატო უნდა ვიქცნო? კარგი, მაშინ სხვა გზა მოვიფიქროთ. თუ შენ არავის არ ეტყვი, მე ყველაფერს გავაკეთებ, რასაც შენ მეტყვი, მართლა. სერიოზულად დიანა, ხო იცი მე რაც მინდა რომ ისევ ერთად ვიყოთ. დიმა, ისევე ეს, ხომ იცი რომ ეგ შეუძლებელია, ურთიერთობა. რატომ არის ურთიერთობის დაბრუნება შეუძლებელი? უბრალოდ მაკოცე და ყველაფერი კარგად იქნება. კარგი, თუ ახლა გაკოცებ, ყველაფერი დაწყნარდება და არავის ეტყვი? კარგი, და ხმებზე ვერავინ ვერასდროს გაიგებს. გოგოებო, ეს სწორად გავიგე? იქ რა ხდება? მე არაფერი მესმის. მორჩა, კოცნა ყოველდღე იქნება. დიმა, რას გულისხმობ, რა ყოველდღე? ხომ იცი რომ ეგ არ შემიძლია? არა, მაგას არ გავაკეთებ. დიანა, სხვა გამოსავალი არ გაქვს. აბა დიანა, მოაგვარე? კი, გადავწყვიტეთ რომ რაღაც გაგვეკეთებინა და ახლა არავის ეტყვის. დიანა, მასთან როგორი გამათე? ხო, ჩვენ ყველაფერი უცადეთ და არაფერი გამოვიდა. Smile, ამაზე არ ინერვიულო, გოგოებო, მოდი წავიდეთ.
კარგი ბავშვებო, იმას შევუთანხმდი რაღაცაზე და იმედია მართლა არავის ეტყვის და ლაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ზარის ღილაკს დააჭირეთ. აბა, კარგად. კარგად. სად მიდიხარ ზაიცევა? ჰეი, მომისმინე, შენი საქმე არ არის. ჰეი, ხელს ნუმკრავ, თავი დამანებე. იცი რა, პირველი მე ვარ. მე ვარ თქო. ჰეი, სად მიდიხარ ზაიცევა? სხვადასხვა ბიბლიოთეკაში მივდივარ. მე წიგნები უნდა ავიღო. მერე წადი, რა პრობლემაა? კარგი, აბა ჩააგდებ. მარტივად. ოჩახ, თავიდან გააკეთე. მორჩა, თავი დამანებე. არა, შენ დამანებე თავი. აჰა, აი თურმე ამის წიგნები. და შენ ბიბლიოთეკაში ხარ, ხო? რა მნიშვნელობა აქვს და ხელი გაუშვი სახელურს. მე მინდა პირველი შესვლა. არა, მე მინდა, მე უნდა შევიდე პირველი. დიანა, ვერ შეხვალ პირველი, მაგრამ მე მოვედი აქ ჯერ. არა მე. მე თქო. ანუ მოიცადე, კალათბურთელი შეგიყვარდა? აქ რა გინდათ? უკვე დავიღალეთ. აქ აღარ მოხვიდეთ. ყველაფერი შენი ბრალია. არა, შენი. მოიცადე იანა, ორნი არიან. და შენ რომელი მოგწონს? ქერა. არა, შანსი არა, შენ ვერა, არა. მეგობრებო, ასეთი ცუდი ადამიანები ცხოვრებაში არ ვინახავს, თავს კალათბურთელებს ეძახიან. დიანა. დიმა. ჯანდაბა იანა მოვიდა აქ რა უნდა? მომისმინე ზაიცევა, არც კი გაბედო რომ რომელიმე თვალში მოიცა რა უნდა მეთქვა? მეგობრებო, არ მომწონს რომ ჩვენთან ახალი ვიღაცები გადმოვიდეთ. ხო, ახლა დაიწყებენ კალათბურთელებით რაბახს. მეგობრებო, მე ეს საერთოდ არ მადარდებს. მე რას ვამბობდი? პატრიკ, რას აკეთებ? შენ მას კარგავ. ჰეი! ჰეი, თავი დამანებე, არაფერს არ ვაკეთებ. მოიცადე, ანუ შენ ბიბლიოთეკაში, არა, მოიცადე. მოდით აბა აქ. ხო, დიმა, მე და შენ ერთად აღარ ვართ. ძალიან დამღალე უკვე და მინდა რომ თავისუფალი გოგო ვიყო. დავიღალე შენი ამ ურთიერთობით და წავალ მე ფეხბურთელთან. მოიცადე, ფეხბურთელი არა. უკვე მისი დრო მოვიდა. ხო, კალათბურთელი უნდა მეთქვა. გოგოებო, მგონი შეგვამჩნიეს. ხო, დიანა, 10 ნივს ხედავთ. გოგოებო, ჩვენსკენ არც კი გამოუხედავთ, დამშვიდით. ხო, და ჩვენ აქ ვხედავთ კრეკერებს ჭამთ. გოგოებო, კინოში მართლა ამ ბიჭებთან ერთად მიდიხარ? ვაიმე, როდის დამთავრდება ეს გაკვეთილი? კინოში მინდა. მომისმინე კოსტია, შენ დაგავიწყდა რომ მე სანამ აქ ბიჯექი დიმა დადიოდა სხვა გოგოებთან ერთად პაემნებზე და მე ვიტანჯებოდი, არ გახსოვთ? მოკლედ კოსტია, არ გახსოვს რომ მე სანამ აქ ბიჯექი იდიოტივით დიმა დადიოდა სხვა გოგოებთან ერთად პაემნებზე, ჩემ გარდა ყველასთან და მე ასე ვიტანჯებოდი და იცი რა? ზოგადად თინეიჯერების სიყვარული ძალიან რთულია. კარგი, ახლა გამოვიცვლი. მაისური მესროლა. შენ? მე მესროლა თქო, ვაიმე. იცი რა, ეს შენი იყოს, ამას მე წავიღებ. იანა, ნახე რა მაგარი მიკი მაუსია, ჩემი საწოლიც გვერდზე დავიდებ. ხო, მეც ძალიან მომწონს. იანა, ჩვენს გეგმას შესვენებაზე ვასრულებთ, ხო? კი, იმედია გაგვიმართლებს. ვა, რამდენია? დიანა, კალათბურთელმა დაგირეკა? არა, ჯერ არ დაურეკავს, უცნაურია, იმიტომ რომ ნომერი მთხოვა. ის არ დაგირეკავს, იმიტომ რომ სინამდვილეში არ უყარხარ. დიანა, დაბრუნდი, ყურადღება საერთოდ აღარ მაქცევ. ხო და ასე, ახლა მომაქცევ ყურადღებას. დიმა, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ძმა ხარ ზედმეტები მოგდის, თავი დაგვანებე ჩვენ და კალათბურთელებს, თითქმის ერთად ვართ უკვე. რა? იცი რა, დიმა, შენი საქციელი უკვე თავისით მეტყველებს.
ეგ იმიტომ მოიცადე ეგ არასტორია. იცი რა დიმა? მოიცადეთ ერთი წამი. კარგი. მზად ვარ. მზად ვარ. ესეთი დებილი ხარ მართლა მე-11 კლასში ხარ და არ იცით შეყვარებულობა რას ნიშნავს? ჩაგვეხუწებით და გვაკოცებთ. ხო, თან განსაკუთრებით ჩვენი ძველი კლასელების თვალწინ და ჩვენი ყოფილების თვალწინ. გამარჯობა, ძალიან კარგად გამოიყურები. კარგით 1-0-ია. დიანა, არ გინდა რომ კაკაო მიყიდო. დიანა, ერთს მოუკვიჩავ რა. სმაილ, ხედავ დიმა როგორ გუყურებს და საერთოდ ყველა. კარგი იდეა მაქვს, ახლა პოპკორნს აიღებ და მაჭმევ. და დიმა დაგვინახავს და მართლა შეშურდება. ძალიან მაგარია. სმაილ. კარგი ახლიდან. სმაილ, ხომ იცი რომ მალე ვალენტინობაა? მე უკვე ვამზადებ შენთვის საჩუქარს, შენ? კი, შენი საჩუქარი უკვე შეუკვეთე. მაგარია. რა უნდა გავაკეთოთ? დავუმტკიცებ დიანას, რომ სმაილი მას იყენებს. მარუსა, არ გინდა ერთად ვიყოთ. გვიანია, მაიმუნი უკვე შევჭამე შოკოლადის. მიდი სმაილ, მე შენი მჯერა. მოიცე დამოვიწყდა. როგორ იყო? იანა, არ მოკოცებ? რა თქმა უნდა, ბროვასტი. არა უშავს თუ კალათბურთელები მოიგებენ. ხო, მერე მთელი კვირა საჭმელს გვიყიდიან, წარმოიდგინე. ისე ჩემი აიქოსი ძალიან დიდი ხნის წინ გავყიდე, უკვე სპორტის ხასიათზე ვარ. ხო, მესმის, შარშან ზუსტად მან დავძვერი მეც და სახლში მოვედი ამ ძალიან მაგარი აბჯრით. მის მინე დიმა ტიგლზე არც იფიქრო, სერიოზულად ვერ აღგიქვავ. მისი ნიუთები აიღე, ქუდი, მოსაცმელი, შარვალი, რომ ვერ ფეხსაცმელი და მაკიაჟს გაგატან, რომ ვერ მიხვდნენ, რომ შენიყავი, ან მამა შენი. კარგი დიანა, სიმართლეს გეტყვი, პატრიკმა დაგხაგა. ხო, ამას აღარ ვიზამ. პატრიკ, შენ? მორჩა. დიანა, იცი შენთვის ერთი რაღაცის თქმა მინდა. ხო, დიანა, დიმას მართლა ძალიან ენატრები. გაოცებული ვარ, თითქოს სიყვარული აღარ ქონდა და აი ამის მერე რა უნდა გავაკეთო? რა? მოიცა, რა არ გესმის, მე მიყვარხარ. გამოიწერეთ. გააგრძელეთ ციცილი, ხო? და სხვათა შორის გოგოებო, სარკეებზე არ უნდა დახატოთ წუჩსაცხით და არც საღეჭი რეზინი არ უნდა მიაწებოთ მერხების ქვეშ, რომ იცოდეთ. გაიგეთ ყველაფერი და მოიცადეთ. სად არის? რა? კოსტა, ამას ხედავ, ეს ურთიერთობის დასასრულია. დაალაიქეთ და გამოიწერეთ. ნახეთ, ბიჭებო, რა გააკეთეთ? ჩვენი იდეალური პაემანი განადგურეთ. ხო, ჯერ ერთი მოდის, მერე მეორე. ბავშვებო, ხვდებით რა გააკეთეთ? კარგი, მზად ვარ. ჯანდაბა ბიჭებო, ხვდებით რა გააკეთეთ? ჩვენი იდეალური პაემნები განადგურეთ. ხო, ჯერ ერთი მოდის, მერე მეორე. ხო, ჯიჯი, იცოდე რომ მე და შენ სულ ერთად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ცოტანი ვართ. დიანა და იანა, კალათბურთელები, მე არტემი და კიდე არ. ბროვასტი, შენ სულ გაგიჟდი, თუ ტვინი გაგეთიშა? შენი ტვინი გათიშე, როგორც მივაკეთე. მოკლედ გოგოებო, ყველაფერი გასაგებია. აზრი არ აქვს საერთოდ არა. და ლეილა საუკეთესო ჩირლიდერია. ის უბრალოდ ისე მოძრაობს. გოგოებო, თქვენ ჩირლიდერები არ ხართ. ხო, თქვენ არ მიგიღებენ, იმიტომ რომ და ამას ჩვენ წინააღმდეგ იყენებთ? რატომ ვერ გავხდები თვითონ ჩირლიდერები? ჩვენ არ ვართ.
მეგობრებო, რა ხდება? მესმის. გავიგე. არა უშავს მანქანას ჩვენით ვიყიდით 18-ის რომ გავხდებით. ხო, ზუსტად. ჯანდაბა იანა, ჩვენი შეყვარებულები 10 წუთით აგვიანებენ. საერთოდ სად არიან? არ ვიცი დიანა, ხომ არ დაგტოვეს? კარგი, წავედით. კარგით, ახლა ვიცით რომ კალათბურთელი უბრალოდ მშიშარაა, ხო? და ლეილამ იცის რომ მე ძლიერი ვარ. ეს ნორმალური იყო. კარგი, მზად ვარ. რა? იაპონური კარატე? ბავშვებო, მოიცადეთ! ხსმელ, ხომ იცი დიმა, უბრალოდ კარგი იანა, დაწმარდ. ჯიჯი, რატომ იტყუები? ვა, დიმა, რაღაც არ ვიცით? არა დიმა, არ ვიტყუები. ამ უაზრობას ნუ კითხულობ, თორემ ახლა ვეგიჩვენებ. კარგი, თითქმის დავამთავრე. მისმინე სმაილ, თუ ჩემი არ რატომ პატრიკ? არაფერი, ლეილას ხედავ. მისმინე სმაილ, გახსოვს რომ დღეს მე და შენ არა დღეს არა. ბრავასტი, სმაილი. კარგი დიანა, ანუ ერთად ვართ? იანა, 2 დღეც. ბავშვებო, დაინახეთ რა გაგვიკეთეს ჩვენმა კალათბურთელებმა, გვიღალატეს. კარგი, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი და აუცილებლად დააჭირეთ ზარის ღილაკს. აბა ნახვამდის. დიმა, შენ პაემაზე მიდიხარ, მაგარია, მაგრამ მე მანქანა არასდროს მიტარებია. არდემ კამაზი იყიდა და გაისეირნე.